დღეს ჩვენ ცხოვრობთ ხელოვნური ინტელექტის ეპოქაში. ეს ეპოქა განპირობებული არის მე-20 საუკუნის ტექნოლოგიური და სამეცნიერო გარღვევებით, რომელთა უკანაც დგას თეორიული, ექსპერიმენტული კვლევა, ხოლო შემდგომ ამ ექსპერიმენტული მონაცემების ანალიზი. რომ დაუკვირდეთ, ნებისმიერი ტექნოლოგიური გარღვევა დაკავშირებული არის დიდი რაოდენობით ექსპერიმენტული მონაცემების ანალიზთან, რომელიც შეუძლებელი არის შესაბამისი გამოთვლითი რესურსების არარსებობის შემთხვევაში. სწორედ ეს იყო ძირითადი мотиваცია, რომ განვითარებულ უნივერსიტეტებში და კვლევით ცენტრებში შექმნილიყო გამოთვლითი ცენტრები. მაგრამ მალე ესეც არ იყო საკმარისი და მოხდა ამ გამოთვლითი ცენტრების გაერთიანება უფრო დიდ გამოთვლით რესურსებში. დღესდღეობით ასეთი გამოთვლითი ცენტრები და გაერთიანებული გამოთვლითი რესურსები მძლავრ ლოკომოტივს წარმოადგენს ნებისმიერი დიდი სამეცნიერო კვლევის თუ გარღვევისთვის. სწორედ ამას ცდილობს ილიას უნივერსიტეტი გამოთვლითი ცენტრის დაფუძნებით და ამოქმედებით, რომ ჩავერთოთ ჩვენ ასეთი გამოთვლითი პლატფორმების ქსელში და წვდომა გქონდეს ძალიან ბევრი სამეცნიერო მიმართულებით არსებულ და გენერირებულ მონაცემებთან. ასეთი წვდომა კი განაპირობებს ზუსტად იმას, რომ ჩვენი მეცნიერები, რომლებიც მუშაობენ ძალიან ბევრი მიმართულებით და ძალიან ბევრ დარგში, შეძლებენ დაამუშავონ და მიიღონ შედეგები თანაბარ პირობებში მათ ევროპელ თუ ამერიკელ კოლეგებთან ერთად. კვლევითი ცენტრის გამოყენების აუცილებლობა ჩატბოტთან მუშაობისას დამჭირდა. ჩატბოტი არის კომპიუტერული პროგრამა, რომელსაც ადამიანთან კომუნიკაციის დამყარება შეუძლია. იმისთვის, რომ სრულფასოვანი წარმატებული კომუნიკაცია შედგეს, საჭიროა ტექსტის გამართული დახვეწილი ენის მოდელით დამუშავება. პოპულარული ენებისთვის ამგვარი მოდელი უკვე არსებობს. ქართულისთვის კი არა. სწორედ ამიტომ გადავწყვიტე ქართული ენის მოდელის შექმნა. მალევე აღმოჩნდა, რომ პირადი კომპიუტერული რესურსი მოცულობის მონაცემის დასამუშავებლად, რომელიც ამომცანას სჭირდება, არ იყო საკმარისი. დღესდღეობით სწორედ ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტის მონაცემთა ცენტრის ბაზაზე ვაგრძელებ კვლევით სამუშაოებს. უნივერსიტეტისთვის მონაცემების ცენტრი ძალიან მნიშვნელოვანია, რადგან უნივერსიტეტში მიდის სხვადასხვა მიმართულებით კვლევა. მაგალითად, ჩვენი უნივერსიტეტი საბუნებისმეტყველო მეცნიერებებს თითქმის მთლიანად ფარავს და საბუნებისმეტყველო მეცნიერებები არის ძირითადად ორიენტირებული იმაზე, რომ ერთი მონაცემები დაამუშავოს და მეორე, რომ ამ მონაცემებზე დაყრდნობით შექმნას თეორიები. ის, რომ უნივერსიტეტს აქვს დატა ცენტრი, გულისხმობს იმას, რომ უნივერსიტეტის მკვლევარებს და პროფესორებს შეუძლიათ უფრო ეფექტურად და უფრო სწრაფად აწარმოონ თავისი კვლევები. So, modern technologies allow us to study biological systems at a level never seen before. We can even study the operation of every single gene inside every single cell of a biological sample. And this really allows us to better understanding how life works. However, this comes to a cost. Studying biological system to such a resolution means producing a lot of data, overwhelming quantities of data. We are talking about gigabytes for every single sample we study, and even analyzing this data, it means that it will take tens or hundreds of computing hours on a machine with a single CPU. And this is where infrastructure like the computing center of Ilia State University can help us. With this type of infrastructure, we can plan and execute some experiments on several samples that takes a few hours instead of taking days in other infrastructure. We have been using the computing center for several projects. For example, we have a collaboration with other researchers in Sweden and Saudi Arabia, where we actually try to understand the molecular mechanism that leads to the formation of memory in the brain. In another project with the Greek and Norwegian groups, we are actually trying to identify which metabolites are circulating in the blood since from the early stages of any lung cancer. And these are important applications that hopefully they will have some practical results. Last but not least, having a computing center also it's a really important tool in order to improve the quality of the teaching.
so that we can have students becoming familiar with all the new technologies that are used in biology and bioinformatics.